დავიწყებ სალომე სამადაშვილი პარტია ლელოს წარმომადგენელი მოგესალმებით ხალხო სალომე გესმით მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მაინტერესებს პირველ რიგში თქვენი შტაბეშილება დღევანდელ მოსმენაზე რადგან უჩვეულოდ ორი დღე რაღაც კონსტრუქციულ რეჟიმში მიდის თითქოს ეს დიალოგი პირველი რაც თვალში მოგხვდება ეს არის რამ განაპირობა ეს თქვენი აზრით ანუ რა ვიცი ახლა ფიქრობ, რომ ყველა განხილვა კონსტრუქციულ რეჟიმში არ მიმდინარეობდა, იმიტომ რომ ძალიან მწვავე რეაგირება ჰქონდა მართლ გუნდს, მაგალითად ლელოს ძალიან კრიტიკულ შეკითხვებზე და კრიტიკულ პოზიციებზე და საკმაოდ არაეთიკურადაც იქცეოდნენ ქართული ოცნების დეპუტატები ჩვენთან მიმართებაში, როდესაც საუბრობდით იმ რეალურ გამოწვევებზე, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას, კორუფციის სახით, ეკონომიკური ჩავარდნის სახით და ბევრი სხვა პრობლემა, რომელიც დღეს საქართველოს მოქალაქეების წინაშე დგას. თუმცა ანანასულიშვილის პარლამენტის თავმჯდომარე მისცა შენიშვნა დროშაზე უბრალოდ გულსაბნელია. ხო, თავისთავად აჩვენებს ხო დამოკიდებულებას, რომ როდესაც პარლამენტის თავმჯდომარები ხვდება, რომ ევროკავშირის დროშასთან დაკავშირებით შეშევა არ უნდა მისცეს კოლეგას, მე მგონი მრავლის მეტყველია, მაგრამ ნუ ეს ყველაფერი იქითკენ იყოს ეს რაღაც საპარლამენტო ასე ვთქვათ ცხოვრების ნაწილია, მაგრამ პრობლემა ხო სხვა არის, რომ პრობლემა არის ის, რომ ნუ მთელი კვირა ვისმენთ სამთავრობო პროგრამას, უსმენთ აი ამ კაბინეტის შემადგენლობას, რომელიც ხოთ შორის როგორც ჩანს ყობახიძე განსაკუთრებით უფლებო პრემიერ-მინისტრი იქნება ივანიშვილის აი ამ ჯარში პრემიერ-მინისტრების, რომელიც გამოიცვალა ქვეყანამ გასული 12 წლის მანძილზე, იმიტომ რომ არანაირი გუნდიც კი ასე ვთქვათ არ ყავს და რეალურად მემკვიდრეობით ჩააბარეს ღარიბაშვილის კაბინეტი და სამწუხაროდ ვერ ვისმენთ კონკრეტულ შეკითხვებზე, ხო, აი ძალიან კონკრეტულ შეკითხვებზე არავის პასუხი არ აქვს, ხო, იმიტომ რომ როდესაც ვეკითხებით, არ ვიცი, მაგალითად, ქვეყნიდან გადინებაზე ჩვენი მოქალაქეების გვეუბნებიან, რომ გვაქვს არ გვაქვს გადინება. ნუ ახლა არ ვიცი მე ყობახიძე თუ თulis რომ რუსეთიდან შემოსული ხალხი ანაცვლებს საქართველოსთან წასულ მოქალაქეებს და ეს არის პოზიტიური დინამიკა. ჩვენ ესე არ თვლით. ჩვენ არ მიგვაჩნია რომ 250,000 ქართველი რომელმაც დატოვა ქვეყანა და ვითარება სადაც ყოველი მეექვსე ამბობს რომ მე მინდა ქვეყნიდან წასვლა არის ნორმალური და უნდა ხდებოდეს ქვეყანაში სადაც არის ეკონომიკური პერსპექტივა. ახლა ჩვენ არ მიგვაჩნია რომ ის პენსია რომელსაც დღეს თავაზობენ და უხდიან პენსიონერებს არის ადეკვატური განსაკუთრებით იმ ინფლაციის ფონზე, რომელიც გამოიწვია მათ შორის რუსეთის მოქალაქეების დიდი რაოდენობით შემოდინებამ ჩვენს ქვეყანაში და დიახ, ჩვენ მიგვაჩნია, რომ პენსია უნდა გაიზარდოს 1000 ლარზე და თუ მართლა აქვს თავი ამაზე რო გვეკამათოს, ხო? აი ამ მართლა პარტიას. ამაზე მაგალითად არჩილ თალაკვაძემ თქვა, რომ ლელოს ეს ინიციატივა პენსიასთან დაკავშირებით არის წმინდა წყლის პოპულიზმიო, რაც აზიანებს ჯანსაღ პოლიტიკურ პროცესს და არარეალურ დაპირებას. არჩილ თალაკვაძეს და ნებისმიერ სხვას ვეპატიჟებით დებატებში, თქვენს ტელევიზიაში ან ნებისმიერ სხვა ტელევიზიაში პენსიის გაზრდის თემაზე სიამოვნებით ლელოს ნებისმიერი წარმომადგენელი გამართავს ამ თემაზე დებატებს, იმიტომ რომ აი ძალიან მარტივად ხო ყველაფერი ხო ერთმანეთთან კავშირშია. თქვენ იცით რომ აი მე მაგალითად არ მომეცა კომიტეტის ხდომაზე შეკითხვის დასმის უფლება და ფაქტიურად ნუ ერთი ეს იყო ოლიგარქად ივანიშვილის მოხსენიება, თუმცა ვერ გავიგე როგორ უნდა მოიხსენიო სხვანაირად ვიძინა ივანიშვილი არის ოლიგარქი. ეს არის აღიარებული მსოფლიოში. ეს ერთი, მაგრამ მეორე, რაზეც გამომირთეს მიკროფონი, ეს იყო გომელაურის კორუფციაზე საუბრისას, ხო და გომელაურის კორუფცია რას ნიშნავს, რომ აი მაგალითად პირდაპირ შესყიდვებით და გაუმჭვირვალე პროცესით რო იხარჯება საბიუჯეტო თანხები და მიდის კორუფციაში, ლელო ამბობს, რომ ეს კორუფცია რო აღმოიფხვრას, აი ძალიან მალევე, ხო, პირველ 6 თვეში გაჩნდება დამატებითი სახსრები, რომ პირველ ეტაპზე 200 ლარით გაიზარდოს პენსია. დაგვისხნენ და გვეკამათონ ამ თემაზე. გვეკამათონ ჩვენი ეკონომიკური განვითარების გეგმაზე, იმიტომ რომ მე სიამოვნებით განსაკუთრებით დღევანდელი ყობახიძის გამოსვლის შემდეგ მე მგონი საზოგადოება ძალიან ისიამოვნებს, არ ვიცი, მაგალითად ხაზარაძე და ყობახიძე როდესაც ჩვენ სიამოვნებით აგითმობდით ეთერს, თუმცა ჯერჯერობით ოცნება არ მოდის ეთერში, ნახოთ რა იქნება. ნუ როგორ შეიძლება რომ შენ არ გეშინოდეს. დებატები არის პოლიტიკური ცხოვრების ნაწილი. Როგორ შეიძლება რომ შენ მართლა ძლიერი პოზიცია გქონდეს და დებატებს ემართებოდა. ეს ხო წარმოუდგენელია. კი მაგრამ შესაძლოა მე რა აი არ ვიცი ყურადღები თუ უსმენდი კობახიძის გამოსვლას, ფაქტიურად გამოიჭირა ის ხო რომან გოცილიძემ, როდესაც შეკითხვა დაუსვა ციფრებზე განვითარების, მან თქვა რომ მანიპულირებენ მხოლოდ ციფრებით, როცა ჭირდება ნომინალურ ზრდას იყენებენ, როცა არა. ამას ვამბობთ ჩვენ რომ მანიპულაციებით წარმოჩენა იმის რომ ეკონომიკა ვითარდება, ეს ხო არ ცვლის იმ რეალობას, რომელშიც საქართველოს მოქალაქე ცხოვრობს. საქართველოს ახალგაზრდა მოქალაქე ცხოვრობს, რომელიც ამთავრებს უნივერსიტეტს და სამსახურს ვერ პოულობს და ეხლა საოცრება იყო ლელოს ესე იგი თავს ესხმიან და ამ დროს პირდაპირ პლაგიატურად ჩვენს იდეებს იპარავს მართველი გუნდი. Ეხლა დღეს მიაქციეთ ყურადღება, დაიწყეს საუბარი რაზე ლელოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროგრამა ეს არის ახალგაზრდების დასაქმება და ეხლა 12 წლის მერე როცა ამ ქვეყანას მართავენ და ახალგაზრდები ამ ქვეყნიდან ან გარბიან ან კიდე სამწუხაროდ ბევრი ეწირება იმ ნარკოპოლიტიკას, რომელიც დღეს ქვეყანაში არის, გაახსენდათ ესე იგი, რომ ჩვენ რადგან დავიწყეთ საუბარი იმაზე, რომ ახალგაზრდები უნდა დასაქმდნენ ანაზღაურებადი პრაქტიკით პირველი 6 თვის მანძილზე, როდესაც ამთავრებენ უნივერსიტეტს, დღეს დაიწყო ქართულმა ოცნებამაც ამაზე საუბარი. კი ბატონო, დაიწყონ, მოიპარონ თუ უნდა ჩვენი იდეები, ჩვენ არ გვაქვს პრობლემა, ოღონდ რამე გააკეთონ სასიკეთო ამისთვის. მაგრამ რეალობა ის არის, რომ ეს არის ხელისუფლება, რომელიც საკუთარ დღის წესრიგს ემსახურება და კონკრეტულ შეკითხვებს, აი კონკრეტულ შეკითხვაზე ევროკავშირთან მქონდა შეკითხვა, რატო გადაწყვიტა ევროკავშირმა, რომ აღარ გამოსცეს არანაირი ანგარიში პროგრესი არის თუ არ არის ჩვენ რეკომენდაციების შესრულებაზე, ხო? არჩევნებამდე მოიცადოს. აი რატო თუ პროგრესი არის, რა უშლის ხელს ევროკომისიას, რომ მარტში უკრაინას და მოლდოვას პროგრესს რომ მიესალმება, საქართველოსაც თქვას 1-2 კარგი სიტყვა, მაგრამ არა ამის შესაძლებლობა, იმიტომ რომ არაფერი არ ხდება. დღეს აი დღეს უბრალოდ ამ თემას დავასრულებ. დღეს როდესაც გვესაუბრებიან ევროპულ დღის წესრიგზე, პარალელურად ამ კვირაშივე პარლამენტში უნდათ რომ მიიღონ კანონი საარჩევნო კოდექსის დაკავშირებით, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება ევროკავშირის მოთხოვნებს და მე მგონი ეს ყველაფერი საზოგადოება მე იმედი მაქვს რომ დაინახა მიუხედავად იმისა რომ მათი პროპაგანდისტული მედია საშუალებები ცხადია სრულიად სხვა ჭრილით აშუქებენ ამ ყველაფერს. გასაგებია, მადლობა, ქაბატონ სალმე